ღამით რუსთაველის გამზირზე განვითარებულ მოვლენებთან დაკავშირებით ჩინაგან საქმეთა სამინისტრო ოფიციალურ განცხადებას არცელებს. უწყებაში განმარტავენ, რომ სამინისტროს საპატრულო პოლიციის დეპარტამენტისა და ადგილობრივი თვითმმართველობის წარმომადგენლებმა პარლამენტის შენობის მიმდებარე ტერიტორიაზე მყოფი აქციის ორგანიზატორები და მონაწილეები გააფრთხილეს და მათ მისცეს გონივრული ვადა, რომ ხელოვნურად შექმნილი ბარიერებისგან გაეთავისუფლებინათ საკანონმდებლო ორგანოს შესასრულებლად და გზის სავალი ნაწილი. თუმცა აქციის მონაწილეებმა მითითებულ ვადაში არ გაათავისუფლეს საკანონმდებლო ორგანოს ბლოკირებული შესასრულებლები. Министрში ამბობენ, რომ აქცია გასთა შეკრებისა და გამოხატვის თავისუფლების კანონით დადგენილ ფარგლებს. ამიტომ აუცილებელი გახდა შინაგან საქმეთა სამინისტროს საპოლიციო ძალების მიერ საკანონმდებლო ორგანოს შესასრულების გათავისუფლება. სპეცრაზმის მიერ აქციის დაშლისას პოლიციამ 28 ადამიანი დააკავა. სამართალდამცავი ორგანოს თანამშრომლის კანონიერი მოთხოვნისადმი დაუმორჩილებლობისა და წვრილმანი ხულიგნობისთვის. Ну, я сейчас на шесть. Ходи, ходи, ходи.